მოიცეს რა არის? დაიბინეთ ალბათ თქვენც ჩემი არ იყოს. მოდი დავიწყოთ თავიდან. რა არის deepfake-ი? Deepfake არის ხელოვნური ინტელექტის მიერ წარმოებული ყალბი, აუდიო, ვიდეო და ფოტო მასალა. ალბათ ფიქრობთ, რაში სჭირდება ვიდეოს დამონტაჟებას ხელოვნური ინტელექტი. ვიდეო, ფოტო და აუდიო მასალის მანიპულირება ხომ დიდი ხანია შესაძლებელია. საქმე ის არის, რომ deepfake-ი მანიპულირების არნახულ დონეს აღწევს. ტყუილ მართლს შორის ზღვარი კი სულ უფრო ფერმფრთალდება. მოდი ვნახოთ, რას ალაპარაკებს ჯორდან პილი ობამას. Moving forward, we need to be more vigilant with what we trust from the internet. That's a time when we need to rely on trusted news sources. ყველაზე შემზარავი ალბათ მაინც ბილ ჰეიდერის ინტერვიუა დევიდ ლეტერმანთან, სადაც ის ტომ კრუზს აჯავრებს. Some other supporting guys, and then Tom Cruise walks in, and even those guys are like, "Whoa!" And he's super stoked to be there, just like, "Yeah, oh, boom!" Like he's like. დამერწმუნებთ ალბათ, რომ ამის გაკეთება ხელოვნური ინტელექტის გარეშე თითქმის შეუძლებელია. როგორც თქვით, deepfake-ი გამოიყენება არა მხოლოდ ვიდეო მანიპულაციისთვის, არამედ ფოტოების დასამონტაჟებლად და ხმის კლონების შესაქმნელად. 2019 წლის მარტში ბრიტანული კომპანიის მაღალი რგოლის მენეჯერმა 200,000 ფუნტი გადაიცხა უნგრული ბანკის ანგარიშზე, როდესაც მას დაურეკა კომპანიის დირექტორმა, უпростоრად კი თაღლითმა დირექტორის კლონირებული ხმით. გამოძიება ვარაუდობს, რომ ხმა deepfake-ი იყო, მაგრამ ამის საკმარისი მტკიცებულებები ვერ მოიპოვეს. როგორ აკეთებენ deepfake-ს? Deepfake-ი ვერ გაკეთდება შესაბამისი ტექნოლოგიის და ტექნიკის გარეშე. არაპროფესიონალური deepfake-ების შესაქმნელად არსებობს საიტები და მობილური აპლიკაციაც კი. ამ ინფორმაციის გაგების შემდეგ ჩნდება კითხვა, როგორ უნდა ამოვიცნო deepfake-ი? დაბალი ხარისხის deepfake-ი, რომელიც აპლიკაციებით არის გაკეთებული, მათი ხარისხიდან გამომდინარე, საკმაოდ მარტივი ამოსაცნობია. აი უფრო მაღალი დონის deepfake-ის ამოცნობა კი სულ უფრო და უფრო რთულდება. კორნელის უნივერსიტეტის მკვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ deepfake-ები არ ახანხმებდნენ თვალებს. ამ კვლევის გამოქვეყნებიდან მალევე deepfake-ებმა ეს უნარიც აითვისეს. როგორც მკვლევარები გვეუბნებიან, ასეთია deepfake-ების ბუნება. როგორც კი მოიძებნება შეცდომა, მას სწრაფადვე ასწორებენ. deepfake-ების არსებობა უკვე სპეკულაციის საშუალებას აძლევს გარკვეულ ინდივიდებს და ჯგუფებს. მაგალითად, კამერუნის კომუნიკაციების მინისტრმა თქვა, რომ ვიდეო, სადაც ჩანს თუ როგორ ხრეტენ კამერუნელი ჯარისკაცები მოქალაქეებს, deepfake-ია. მაგრამ Amnesty International-ის გამოძიებამ საპირისპირო დაადასტურა, რომ ჯარისკაცებმა მოქალაქეები ნამდვილად დახვრიტეს. ეს შემთხვევა არ არის გამონაკლისი. რაც უფრო ხელმისაწვდომი ხდება ეს ტექნოლოგია, მით უფრო საფრთხე ემუქრება ჩვენს ინსტიტუტებს. რას ფიქრობთ, როგორი ეფექტი ექნება ამ ტექნოლოგიას ჩვენს მომავალზე?